იმ დღეს რო არ გიყიდე ყვავილი. ხო. ხო იცი, რო გეწყინა და მთელი საქართველოს რო გააგებინე. ხო. აი მაგიტომ მოგიყვანე აქ. რომ უნდა გიყიდო ყვავილი. ხო. მართლა? ხო. ქოთნის. ხო. აუ რომელი? რომლისაც ხელს დაადებ. აი ეს ზოგადად. ახალი ფოთლები რო აქვს. არა, ეგ არა. არა, ეგ არ მინდა კაცო. რომელსაც ხელს დაადებ? კაი, მაშინ აი ეს მინდა. აი ეს დიდი როა ლამაზი. არა, ეგ ვერ. არ გინდა ეგ. მე ვიცი ძალიან მაგარი, წამომტყევი. მართლა? წამოდი. შენსავით ლამაზი ყვავილი უნდა გიყიდო. ხო კაია? ხო კაია? მე ეგ ყვავილია? შენ ხარ დაუნახავი გოგო, რო იცოდე. და კაი მიყიდე. რა გიყიდო? აღარ აღარ გიყიდო. ვაიმე ვიცოდი რომ მაინც მიყიდიდი. არა, ჩემო ძვირფასო, ეს ჩემთვის მე მაქვს სახლში..